ხო, მართლა არ ვიცი რომელი ტალღა, მე მგონია რომ ეს არის რეაქცია, მათი რეაქცია იმაზე, რომ ვერ მიაღწიეს იმ მიზნებს, იმ მეთოდებით, რა მიზნებიც ჰქონდათ და რა მეთოდებსაც აქამდე იყენებდნენ. არ გამოიღო შედეგი რუსთაველის გამზირზე თუ სხვაგან მასობრივი დემონსტრაციების დარბევამ, არ გამოიღო შედეგი ადამიანების წამებამ, ადამიანების დასახიჩრებამ, უკანონო პატიმრობამ, ამან ვერ მისცა შედეგი, ანუ რამდენჯერაც დაარბევდნენ, იმდენჯერზე უფრო მეტი ადამიანი ჩდებოდა რუსთაველზე. მეორე, ვერ გატეხეს ვერც ერთი პოლიტიკური პატიმარი, სინდისის პატიმარი, რამდენი ყავთ უკვე თვლაც ამერია 55 თუ 50 ნამდვილად. ნახეთ, ვერც ერთი ვერ გატეხეს, ყველანაირი მცდელობა ჰქონდათ, ვერ იყიდეს. ეს ადამიანები ავლენენ ისეთ სულიერ სიმტკიცეს, რომელიც შეიძლება საბჭოთა პერიოდის დისიდენტებსაც კი შეშურდეთ. არ ვიცი, რაღაც მერაბ კოსტავას სული გადმოსახდა ამ ადამიანებში, ხო შეიძლება ერთი მაინც გაეტეხათ, ვერც ერთი ვერ გატეხეს, ვერც მათი ოჯახები გატეხეს. შემდეგ იყო ეს რაღაც ჯარიმები არანორმალური, ხო, 5000 ლარი ჯარიმა, 5000 ლარი საქართველოს და მინიმუმ 6 აქვს თითო ადამიანს. აბსოლუტურ უმრავლესობას უბრალოდ არ აქვს ეს შემოსავალი თვეში და საიდან უნდა გადაიხადოს, არც ამან იმუშავა, აი ის რომ ზოგს 6 აქვს და ზოგს საერთოდ 20 მიანიშნებს იმაზე, რომ ამ ადამიანებს არანაღლებთ რა ჯარიმაც უნდა გამოიწეროს. ეხლა დღეს გარდა იმისა, რომ დაიწყეს თუ ეს დღეები უკვე უსჯიან, რამდენიმე დღი, 12 დღი, 15 დღი, დღეს 12 დღიანი, 8 დღიანი პატიმრობა მიუსაჯეს. ნახეთ, როცა ითხოვდა ზოგიერთი ჩვენი თანამებრძოლი, რომ ამ ჯარიმის ნაცვლად პატიმრობა მომეც, იმიტომ რომ ითვალისწინებს ამას ის მუხლიც, პატიმრობას არ აძლევდნენ, იმიტომ რომ მაშინ არ უნდათ პატიმრობა და აძლევდნენ ამ ჯარიმას. დღეს აძლევენ უკვე რამდენიმე დღიან პატიმრობას. ამავდროულად ხედავთ აი ეს ზალადობა, რაც სასამართლოში ხდება და დღეს დილიდან კიდე რაღაც საოცრება გააკეთეს, პატრულის ჯარიმები, და არ ვიცი, მე მგონი ყველას მანქანის ჯარიმები მოვიდა და სინამდვილეში ადამიანებზე იყო, მოკლედ მე განცხადება გაავრცელა შსს, ანუ მე ორი მომივიდა, ერთი რომელზეც ეწერა რომ მანქანის ნომერი 0, მეორე რომელზეც მეორე მოვიდა რომ უკვე მე მეხება რუსთაველის გამზირის გადაკეტვაზე, არც ერთხელ არ გადამიკეტავს რუსთაველი. ეხლა ანუ ეს შეიძლება საამაყო საერთოდ, მე პირადად მე უბრალოდ ისე მიწევს, რომ მივდივარ უფრო გვიან, როცა რუსთაველის გამზირი არის უკვე გადაკეტილი და მანქანაც მე არ მეკუთვნის, ანუ ეს მე ჩემს სახელზე არანაირი ქონება არ არსებობს. მე არ მაქვს არც ბინა, არც სახლი და არც კიდევ მოძრავი საშუალება, ჩემს სახელზე არაფერი არ არის. არაფერი, არც მოტოციკლი, არც ველოსიპედი, არაფერი არ არის. მიუხედავად ამისა, მოვიდა ეს ჯარიმა. მე მგონი რომ აი ამაზე რეაქცია არც ერთმა მეთოდმა არ გაამართლა. ტყუილია რომ პროტესტი არ აწუხებთ, აწუხებთ მათ ეს პროტესტი, იმიტომ რომ აი ამ 150 დღე გახდება უკვე პროტესტის გააჩნია საიდან ავთვლით. თუ ავთვლით ნოემბრის ბოლოდან 150 დღე სრულდება მალე, ხო? ამ პროტესტის შედეგი არის ის, რომ ისინი იმყოფებიან საერთაშორისო იზოლაციაში და სანქციები ყოველ კვირას აქვს სანქციები. თავს იკატუნებენ, რომ ეხა არც სანქციები და არც თითქოს ეს საერთაშორისო იზოლაცია არ აწუხებთ, როგორ არ აწუხებთ, ეხა ჩვენ გვიმუშავია რაღაც პერიოდი იმ სისტემაში და ეხა იმას რა ქვია ლესოტოს და ბურკინა-ფასოს ელჩებს რო შევხვდებოდით, ეხა ამას ეხლა საერთოდ ვინ ან სადღაც აი რომელიღაცა ელჩმა ვიღაც აი მონის მოჯამაგირესთან ისაუზმაო და ფოტოებს დებენ მე ამას გარღვიონ ცდილობენ რამდენიმე შეხვედრა ქონდათ ამერიკის ელჩთან მათ წარმომადგენლებს ეხლაც ამერიკის შეერთებულ შტატებშია მათი ვიცე-პრემიერი ოღონდ მსოფლიო ბანკის და შეხვედრაზე თუმცა ცდილობენ რომ კორეაც ხდება ანუ თქვენ რა ჩრდილოეთ აფიქრობთ რომ ჩრდილოეთ კორეა არავის არ ჩრდილოეთ კორეის მსგავს იზოლაცია
იზოლაციაში არიან. ანუ ჩრდილოეთ კორეის წარმომადგენლებსაც ხვდებიან ვიღაცები, წავა თალიბანს შეხვდება, წავა რუსეთს შეხვდება, ჩინელებს შეხვდებიან. იქ რა ქვია, თავის რეგიონში შეიძლება ვიღაცეებს შეხვდნენ, გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში შეიძლება მივიდნენ და მსოფლიო ბანკის წარმომადგენლებსაც შეიძლება შეხვდნენ. ანუ ჩვენ ქართული ოცნება არის ჩრდილოეთ კორეის მსგავს იზოლაციაში და რა თქმა უნდა ეხლა ატყუებენ თავიანთ მომხრეებს რომ აი ეუთოს გენდივნის ვიზიტიც ასე უნდათ რომ გაეხიდათ რომ თითქოს ეუთო არის ერთადერთი საერთაშორისო ფორმატი სადაც რუსეთი ჯერ კიდევ არის დარჩენილი. რუსეთი იქ არის მაგიდასთან ზის. მეორე ხო ეუთოს მოვალეობაც ეგ არის რომ ყველას უნდა შეხვდეს. ანუ მანდ გასაკვირი არაფერი არის რომ გენდივანი ჩამოვიდა. მე თუ მკითხავ შეცდომა იყო, მაგრამ ნუ არ უნდა გაგვიკვირდეს, იყო მოსალოდნელო შეიძლება ჩამოსულიყო. მესამე ხლა უნდა გავითვალისწინოთ რომ გენდივანი არის თურქეთის რესპუბლიკის წარმომადგენელი, თურქეთი არის მეზობელი სახელმწიფო და ხა მეზობელი სახელმწიფოები ურთიერთობენ ნებისმიერ რეჟიმთან, რომელიც არ უნდა იყოს საქართველოში. ხო ამ კუთხით შევხედოთ, ხო რომ ის ადამიანი არის თურქეთის რესპუბლიკიდან, რუსეთი არის ამ ფორმატში დარჩენილი და რუსეთს იქავს კიდევ როლი და უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეუთო ზოგადად რა ორგანიზაციაა და კი, ეუთო ხდება ანუ ამ ტიპის ვიზიტები ლეგიტიმაციაზე გავლენას არ აქვს. არა, ლეგიტიმაციაზე არავინ არ ხდება ცივილიზებული სამყაროდან რისი ლეგიტიმაცია სანქციაზე მოდის და არავინ ცივილიზებული სამყაროდან მათ ხელს არ ართმევს. რისი ლეგიტიმაცია ეხლა სულ რომ აი გადაიხენ შუაზე არ არის ეს ლეგიტიმაცია და ვერც იქნება. ეუთოს გემდივნით ლეგიტიმაციას ვერ გააკეთებ და პარალელურად იმაზე რუკაზე რო ვერ ნახავთ ისეთი ქვეყნების გაეროში ელჩებს შეხვედრიდან სხვადასხვა ეგ ფორმატით ჩვენი მოგონილია თავის დროზე. სალომე გემახსოვრება, როცა არაღიარების პოლიტიკის ნაწილი იყო ეგ და რა